გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე მიქვია დავით ფოხუა და რაღაცა უნდა გითხრათ. დიდი მადლობა 400 გამომწერისთვის. დიდი მადლობა, უკვე შევცვალე ჩემ პროფაილის სურათი და მადლობა 400-ისთვის. და კიდე რაღაცა უნდა გითხრათ. ის ერთი თვე არ გადავიღებ ვიდეოებს YouTube-ში, იმიტომ რომ იდეები არ მაქვს და ნელ-ნელა ვიღებთ, აი ხო ხედავთ რომ ნელ-ნელა ვიღებ ვიდეოები, რამდენი ხანია? რაც ხა 4 დღეა ვფიქრობ და არა, არ მომაფიქრდა არაფერი. მეხუთე დღეში კი მომაფიქრდება რაღაცა, მაგრამ თებერვალში დავიწყებ გადაღებას, იმიტომ რომ მე უკვე ვიყიდი სხვადასხვა ქვეყნის ფულს და გაჩვენებთ თქვენ, იმიტომ რომ მეტი იდეა არ მაქვს და მეტი გზა არ მაქვს, არ უნდა გადავიღო ერთი თვე YouTube-ი. კაი აბა დაგემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ რომ გამომიწეროთ. კაი აბა დაგემშვიდობებით, აბა კარგად.